7 დეკემბერს კლუბ რატის დარბაზში გელა გიორგაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტრადიციული ტურნირი გაიმართა კუნგფუ სანდაში. მასში მონაწილეობა ტყიბულის კლუბ რატისთან ერთად მუხური საწერისა და ტყიბულის კარატეს სკოლებმა მიიღეს. შეჯიბრებაზე მონაწილეობა მიიღეს ასევე ზესტაფონისა და ხარაგაულის კლუბების სპორტსმენებმა. ტურნირზე 78 მონაწილე 15 წონით კატეგორიაში იქნენ გადანაწილებულნი, რომელთა შორის 12 გოგონა ასპარეზობდა. Საკმაოდ დაძაბული ბრძოლების შედეგად 7 პრიზიორით გუნდური პირველი ადგილი ტრიბულის კლუბმა რატიმ დაიკავა. მეორე და მესამე ადგილები კი ხარაგაულისა და საწერის კლუბებმა გადაინაწილეს. Arian, nu gurți vașebi, a sebe gogonebi, da, zalian s-a interesat în dinare, sprzolebi, sota hanși alba terța, ce gurți odineva, ucă și degebi, am turnilis. Haragaul din Danmark, albumul Adgenel, de Twitter, au oții bauși, am o panili, da, pe el la Twitter, tres, calac tribulis, al cepionaci, bunați în Leobas, es a ris organizeul la Potscobili, da, și e povel la el, tu ești tebitrom, es caza puză, da, și e modgumas, povel tu ești, ardeva da მივიღებთ მონაწილეობა. Var 44 კილოში საპრიზო ადგილი ავიღე, დიდმადლობას ვხდი ყველას და მე უკვე მეორე ჯერა შეჯიბზე და ჩემი აზრით მგონი ძალიან კარგია რომ ასეთ შედეგები მივიღე. დიდი მადლობა ყველას. ძალიან კარგი არის ასეთ შედეგები, ვარ 54-58 წონით კატეგორიაში და შევხვდი ბაკურაძე ბაკურის და ჭედია ზურაბის. ზურაბის აქედან გამომდინარე ერთი ბრძოლა წავაგე და ერთი მოვიგე და დაურჩი მესამე ადგილი. Zeraz salier macharem da aseti shejirebebi moni kargi aris upro met gamotsileobas igeb. Tavari aris ara mogeba aravet monatsileoba da gamotsilebis migeba. გამარჯვებული კლუბები შესაბამისი ხარისხის მედლებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. აღნიშნული ტურნირი გაზაფხულსა და შემოდგომაზე ყოველწლიურად იმართება.